ასეთი კითხვა დაისვა, თუ ადამიანებს აქვთ უფლება დაესწრონ საღდგომო ლიტურგიას და იქ შეიძლება დავიცვათ, ასე ვთქვათ, ეპიდვითარებისთვის საჭირო წესები, რატომ არ შეიძლება იგივე წესების დაცვა სასაფლაოებზე, რატომ იკრძალება სასაფლაოებზე გასვლა? ანუ რთული კითხვაა, მესმისება. შეიძლება აგრესია წამოვიდეს ჩემზე, მაგრამ დიახ, ნუ აღდგომა მოგეხსენებათ, ყველაზე დიდი დღესასწაულია ჩვენთან საქართველოში, ხო? ამიტომ შარშანაც მოგეხსენებათ, როგორი რთული პერიოდი გავიარეთ. ძალიან ძალიან დიდი დამყოლობა იყო მოსახლეობის მხრივ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ, ასევე ეკლესიის მხრივ, რომლებმაც რომ და ეკლესიის მსახურებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ დაცული ყოფილიყო იქ რადიოფიცირება, გარეთ დგომა წირვალოცვის დროს, ნაკლები ხალხი თვითონ ტაძრებში, პირბადის ხმარება და ასე და ასე შემდეგ. წელსაც ასე იქნება და წელსაც იქნება, ხალხს მრევლს მიეცემა საშუალება, რომ მივიდეს ტაძარში და ამიტომ კომენდანტის საათი შემცირდა დღევანდელი საბჭოს გადაწყვეტილებით 11-დან 4 საათამდე, არა 9-დან თქვათ 5-ამდე, არამედ 11-დან 4 საათამდე, რომ რა თქმა უნდა, ვისაც სურს ეს რიტუალი, ჩაატაროს ტრადიციის ამერ. რაც შეეხება ბწყინვალე შვიდეულს, მოგესალმებით, ეს დიდი ხნის და ჩვენი ასევე ტრადიციული ჩვენი ტრადიცია, ყველა გავდივართ სასაფლაოებზე ორშაბათს, სამშაბათს და მთელი კვირის განმავლობაში და პატივს მივაგებთ ჩვენს მიცვალებულებს. მაგრამ ამავე დროს სამწუხაროდ გვაქვს ტრადიცია, რომელიც მთლად მოსაწონი, ალბათ დამეთანხმებით, ხო, ქალბატონო, სულ არ არის, როდესაც იქ ადგილი აქვს ხოლმე ქრეობას, ქრეობას სამწუხაროდ ხელში. ქრეობას არ დავარქმევდი, მაგრამ ნუ ადგილი აქვს სუფრას, როცა ალკოჰოლი მიიღება, გარკვეულ შემთხვევებში გადაჭარბები და ეს ტრადიცია, ბატონო ამირან, ჩვენ ახლა ამას ხომ ვერ შევწვრით, ადამიანებს უნდა საფლავებზე გასვლა, ბევრი არც მიირთმევს ალკოჰოლს. არავინ არ უშლის ადამიანებს მთელი კვირის განმავლობაში, როგორც ჩარშანი იყო, ბატონო, ოჯახიდან ერთი ადამიანი, ორი ადამიანი გავიდეთ, ავანთოთ სამთელი. აბა, შეზღუდული იქნებაო მთელი კვირის განმავლობაში, ეს ასე არ არის? ანუ აკრძალული არ იქნება, იქნება შეზღუდული? იქნება შეზღუდული, იქნება შეზღუდული, მაგრამ განსაკუთრებული მონიტორინგი იქნება სწორედ იმ არა, თქვათ, სასიამოვნო ტრადიციაზე, რაც გვაქვს. რომ იმიტომ რომ ამ დროს ეს გახლავთ მომატებული რისკ ფაქტორი კიდევ ინფექციის გავრცელების. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ეს, ბატონო ამირან, ვერ მაინც მეპირადად ვერ გავიგეთ. იქნება შეზღუდული თუ აკრძალული? აი მაგალითად რეგიონში დედის საფლავზე ან მამის საფლავზე, არ ვიცი, ახლობლის საფლავზე ბევრს უნდა ჩასვლა, გეგმავს ასეთ რამეს და თუ მას პოლიცია დაუდგება და გაუკონტროლებს, რომ შევა თუ ვერ შევა საფლავზე, მაშინ ამ გზის გაწევას აზრი არ აქვს. ამიტომ შეზღუდული იქნება თუ აკრძალული? ეს მნიშვნელოვანი კითხვაა. მესმის თქვენი კითხვა. მესმის. შარშან ხომ გახსოვთ, რომ არავის არ აუკრძალია ახლა სოფელში სასაფლაოზე ადამიანი რო გავა, იმას არავინ არ აუკრძალდა სასაფლაოზე გასვლას. მაგრამ სოფლის მწმუნებული მიმართავს და სთხოვს მას, რომ იქ არ იყოს თუ შეიძლება სუფრა, ხო, სასაფლაოზე და დიდი შეკრებები. ეს ძირითადად ეს საკითხი უფრო მტკივნეული არის თბილისის და დიდი ქალაქების სასაფლაოებზე, სადაც პოლიცია შესაბამის წესრიგს დაიცავს, რომ სწორედ პრევენცია იყოს ამ დიდი შეკრებების. გავიგე, ანუ დაიცავს წესრიგს, მგრამ არ დააჯარიმებს 2000 ლარი წითელი კვერცხით საფლავზე მისულ ადამიანს? მესმის, ჩამეძიეთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას გააკონტროლებს შესაბამისად და მონიტორინგს აწარმოებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი პოლიციელები, ძალიან ღირსეული ჩვენი ადამიანები, ყველასთან იქნებიან ძალიან მოკრძალებული. ერთადერთი იქნება მხოლოდ და მხოლოდ მათთვის თხოვნა, რომ თავი შევიკავოთ ორშაბათ, სამშაბათს, ამ ორ დღეს. იმიტომ რომ წყინვალე შვიდეული ტყუილა არ არის შვიდი დღე, ხო? ჩვენ ყველა ვცდილობდით გავსულიყავით ორშაბათ, სამშაბათს სასაფლაოებზე, ხო? ხომ შეიძლება ეს გადანაწილდეს?